გლობალ თივი საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ 5000 ლარით დააჯარიმა სანქცია კომპანიას რადიო სიხშირული სპექტრის უკანონოდ გამოყენების გამო დაუწესეს. ამას გარდა გლობალ თივის შესყიდვების სააგანტომ შავ სიაში შეიყვანა. ამ შემთხვევაში მიზეზი ქალაქ რუსთავის საკრებულოსთან გაფორმებული ხელშეკრულების შეუსრულებლობა სახელდება. დაკისრებულ ჯარიმას და შავ სიაში შეყვანას გლობალ თივის წარმომადგენლები კომპანიის საკრებულო პაკეტში მეცხრე არხის გამოჩენას უკავშირებენ. 5000 ლარიანი სანქცია გლობალ კონსალტინგ ჯორჯიას რეალკომის იმავე ბლექსისატის სიხშირის უკანონო გამოყენებისთვის დაეკისრა. კანონ დარღვევის გამოვლენაზე რადიო სიხშირეთა მართვის დეპარტამენტი მუშაობდა. კომპანია დაჯარიმდა 5000 ლარის ოდენობით, კომისიამ გამოაქვეყნა სრულად ყველა მტკიცებულება და ამიტომ არ მიიჩნია საჭირო ხელახლა ჩატარებულიყო მონიტორი. გლობალ თივის წარმომადგენლებმა შემოწმების სამუშაოებს უნდობლობა გამოუცხადეს და სიხშირის თავიდან შემოწმება მოითხოვეს, თუმცა კომისიამ მათი მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. კომპანიის დირექტორმა მარეგულირებელი კომისიის ხდომა გადაწყვეტილების მიღებამდე პროტესტის ნიშნად დატოვა. დიდხანს ვჯელობდით, რა ქვია, ღირდა თუ არ ღირდა დღეს ვთქვათ ხდომაზე ბრძოლა იმისათვის, რომ ვთქვათ ჩვენი სიმართლე დაგვეკისებინა, იმიტომ რომ ვიცით, რომ რეალურად ამ ორგანიზაციაში ჩვენი სიმართლის დაკისება ძალიან რთულია. შესყიდვების სააგენტო გლობალ თივი რუსთავის საკრებულოსთან დადებული ხელშეკრულების დარღვევის გამო შავ სიაში შეიყვანა. მას შემდეგ, რაც გლობალ თივისთან თანამშრომლობაზე რამდენიმე არხმა უარი განაცხადა, რუსთავის საკრებულომ ხელშეკრულების ცალმხრივად შეწყვეტა მოითხოვა. მოთხოვნა მხარესთან, რომელთანაც ხელშეკრულება ჰქონდა დადებული, იყო ერთი, რომ ყოფილიყო საინფორმაციო არხები, საქართველოს ქართული საინფორმაციო არხები იმ ტელევიზიაზე, რომელსაც ჩვენ ჰქონდა თანამშრომლობა. ეს იყო მიზეზი იმისა, რის გამოც ჩვენ შორის დაირღვა ურთიერთობა. თუ ტელეკომპანიის თანშიქოა მიზეზის გარეშე თქვა, რომელიმე ტელე არხი მოახდენ და მაუწყებლობა შეწყვეტა ჩვენ პაკეტში, იქ იყო მითითებული, რომ ჩვენ ვალდებულებას არ ვიღებდით ამასთან დაკავშირებით. შესყიდვების სააგენტოს ინფორმაციით, გლობალ თივიმ ხელშეკრულების პირობების შესრულება ვერ შეძლო. ეს კი კომპანიის შავ სიაში შესაყვანად საკმარისი მიზეზია. თუ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულება არ სრულდება, ან ჯეროვნად ვერ სრულდება, ამ შემთხვევაში მიუწოდებელი უნდა იქნას შეყვანილი შავ სიაში, ხოლო თუ რატომ ვერ სრულდება ეს ვალდებულებები ჯეროვნად, ეს უკვე ასე ვთქვათ მხარეებს შორის გასარკვევის საკითხია. გლობალ თივი კომუნიკაციების ეროვნული კომისიისა და შესყიდვების სააგენტოს გადაწყვეტილების გასაჩივრება სასამართლოში გეგმავს.